გამარჯობათ მეგობრებო. დამატებით კიდევ ერთ სასტიკ ხალათს მინდა გამოვეხმაურო, რომელიც ჩადენილი არის საქართველოში საპატრიარქოს მიერ და კონკრეტულად საპატრიარქოში მოვიაზრებ ბატონ ჯაღმაიძეს. ის არ არის არც მღვდელი, არც მამაო, არც არანაირი საეკლესიო ხარისხით მოხსენიების ღირსი არის. ალბათ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ნაცმოძრაობის ერთ-ერთმა აქტივისტმა, ყველაზე საზიზღარმა და ბინძურმა ჭუჭიანმა არსებამ შეურაცხყოფა მიაყენა სამების საკათედრო ტაძარში ჩვენ სიწმინდეებს, ხატებს მიაყენა შეურაცხყოფა. მე არ ჩავალ ახლა ხეულებში, თეოლოგიურ ხეულებში და არც იმასთან დაკავშირებით ვილაპარაკებ ხაწერის დეტალებში, როგორ რანაირად შეიძლება იყოს განსხვავებები, მაგრამ ფაქტია, რომ იმ ხატზე, რომელიც იქნა შეურაცხყოფილი, სრულიად კანონიკურად იყო დატანილი ღვთის შობლის ხატი. მთელი უბედურება ის არის, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში საპატრიარქო ნაცვლად იმისა გამოსულიყო და დაეგმო ნატაფერაძის მიერ ჩადენილი ვანდალიზმი, და ვანდალიზმი არის სისხლის სამართლის დანაშაული, რო არაფერი არ თქვათ, რელიგიური დაზვერვის მიერ მიზანმიმართულად განხორციელებულ ინტერვენციაზე. სწორედ ეს არის ის ქმედება, როდესაც ჩვენ ქვეყანაში უნდა დაგიმცირონ შენი საუკუნოვანი, საუკუნეების მანძილზე სისხლით მოტანილი, უფრო სწორად ესეთი ფორმულირება იქნება, სარწმუნოება, შეაფურთხონ, დაამცირონ, ძირი გამოუთხარონ და ასე შემდეგ. ნაცვლად იმისა დაეცვათ მრწამსი, ესენი გამოდიან და ამბობენ, რომ ვინც არის შემომწირველი ხატის, წაიღონ ხატი უკან, გადაწერონ და ისე დააბრუნონ სამების საკათედრო ტაძარში. იცით რა არის? ნატაფერაძე რო ანციხეში და ამ ფსიქიატრიულ საავადმყოფოში უნდა იყოს ეხლა, ამას დავა არ უნდა, ეს განხილვის სხვა საკითხია, მაგრამ რასაკეთებს საპატრიარქო ხელისუფლებასთან გარიგებული პირდაპირ მართლმადიდებლური რელიგიის მიხედვით და მრწამსით ცოდვაში ჩავარდილი ხელისუფლების მოყვარე საპატრიარქო, ზნედაცემული პატივმოყვარე ხელისუფალი საპატრიარქოსი? და დიდი ხანი არ არის საპატრიარქოში პატრიარქი გადამწყვეტილებების მიმღები. როგორ გადამწყვეტილებებს იღებდა ისტორიულად, ეს კიდე განჯის სხვა საკითხია. კიტოვანებთან მიმართებაში, შევარდნაძეებთან მიმართებაში, ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ რა აქვთ ნაკეთები, ეს უფალმა განსაჯოს მისი ცოდვები. ყველა ადამიანი ცოდვილი ვართ და იმის მიხედვით მე ახლა აქ ასაკოვანი ადამიანის გადაწყვეტილებების ისტორიული შეცდომების ლაპარაკი და განხილვა არ მსურს. არ მსურს, იმიტომ რომ მე ვერ უყურებ გონებრივ შედეგს მისი მოღვაწეობის შემდეგ, რომ ვინმე ერის და კაცის მიმართ დღეს საპატრიარქოდან მხარდაჭერა გააკეთოს და სარწმუნოების მხრიდან. თორე ხატს დაცვა არ ჭირდება, თქვენი ხატი იმიტომ არის შექმნილი, რომ საზოგადოება დაიცვას თქვენნაირი ავაზაკებისგან. კი ბატონო, დღეს გადაწყვეტილებებს იღებს საპატრიარქოში ვიღაცა დედაკაცი ძალიან საეჭვო წარსულით. ეს არის შორენა და ბატონი ჯაღმაიძე, რომელიც არის უკვლელობისთვის ნასამართლები იმდიდ რუსეთში. და მთელი უბედურება ის არის დღეს, რომ ესენი არ არიან სხვადასხვა მხარე რეალობის, არც ნატაფერაძე და არც ბატონი ჯაღმაიძე, მკვლელი ჯაღმაიძე ასე მოიხსენიებ. ესენი არიან ერთი მხარე ამ თამაშის, ესენი წარმოადგენენ ერთ მხარეს და მათ აქვს ზუსტად სხვა ქვეყნის მიერ აღებული ფული იმისთვის, რომ ერთობლივად დაანგრიონ საქართველოში მრწამსი მართლმადიდებლური. ჯერ იბადება ასეთი შეკითხვა, ბუნებრივი შეკითხვა, თქვენ გეუბნებით, თქვენც რომ მორწმუნეებო, ანაფორაში რო ჩიხოლივით იმალებით, გადაცმულო გველებო, ტყავი რო გამოიცვალეთ მაგ, თუ რამე არაკანონიკური იყო და თუ რამე მიუღებელი იყო მართლმადიდებლური სარწმუნოებისთვის შესატყვისად, რატომ დაუშვით აღნიშნული ხატი სარწმუნოებაში, თუ ხატად წოდებული ნახატი, რომელსაც თქვენ ეხლა მოიხსენიებთ,
და რატომ მიეცით მრევლს ცდუნება, თუ რა თქმა უნდა ეს არაკანონიკური იყო. ისევე თქვენ ლოგიკას ვეყრდნობი, რომ თაყვანი ეცათ ამ სიწმინდისთვის. თუ არა სიწმინდისთვის, ჯერ ვერ გარკვეულხართ თქვენ მამამთავრებო, თქვენ წიგნობრებო, თქვენნაირმა ნაძირლებმა გაყიდეს უფალი და თქვენნაირმა არაადამიანებმა კაიაფას, ზუსტად კაიაფას ბიურომაცვა უფალი ჯვარს და ანაცვალა ის 30 ვერცხლს. იმიტომ რომ კეისრის თვალში მოეპოვებიათ ნდობა და ყველანაირი შესაძლებლობით ცადეს ქრისტეს ჯვარს. აი ესა ახლა დღეს ქრისტეს მაგივრად დღეს არის ქართველი ერჯვარცმული თქვენგან და თქვენ ახართ კაიაფას საზიზღარი ბრბო, რომელიც ყოველ დღეაც აცმევს მრევლს და ქართველ ადამიანებს ჯვარს. საერთოდ არ გავაკეთებ იმ ადამიანებზე კომენტარს, რომელიც დაბრმავებულია, რომელიც არის კერპთაყვანის მსმელი და მაგ დაბადების გადახდებით რომ ხართ დაკავებული თქვენ საცოდავებო საპატრიარქოში, როდესაც მთელი ერი შიმშილით კვდება და ბავშვები კვდება, აგერ გაეროს მონაცემები 300-დან 800 ბავშვი რო ავიდა შიმშილის გამო დაღუპული ქართველები, ქართული მომავალი და თქვენ ამ დროს სიმაზღრეში ლპებით და მაიბახის ჯიპებით დარბიხართ და ნაცვლად იმისა ამ ჯაღმაიძეს არ მინდა თემას გავექცე, დაეცვა ჩვენი სარწმუნოება, ჩვენი მორალი, ჩვენი ღირსება, ჩვენი ტრადიციული მრწამსი გამოდის და ამბობს, რომ გადაწერეთ ხატი. რა იყო ბიჭო, საკონტროლო წერა არის, რომ ვინმე რამე გადაათეთროს მაგ? ვინც არ იცის, აგერ ვეტყვი, რომ ხაწერა არის ისეთი დოგმატური რაღაცა, რომელიც საუკუნეების მანძილზე მოდიოდა და მოდის დღემდე და იქ რამის შეცვლა, გადაცვლა, გადაწერა, გადასწორება, გადმოსწორება და გადმოსწორება. როდესაც ხატი უკვე ნაკურთხია კანონიკურად, ხო? მიუღებელია ყველანაირად. თქვენ ხართ ცოდვილები, მაგრამ როგორი ცოდვილები ხართ, იცი? ჩვენ ხო ცოდვილები ვართ, მაგრამ თქვენ როგორი ცოდვილები ხართ, იცი? რომელსაც ბევრი ჩვენნაირი შეყავს შეცოდებებში. და თქვენზე ამბობს უფალი ზუსტად, მოიკიდეთ დოლაბის ქვებიო, თქვენ არაფორიანო თხებო და ჯობია აქრიოთო ეს დოლაბების ქვებიო, ვიდრე ცოდვა ჩაიდინოთ ჩემი სახელითო. არ ჩადი ხართ თქვენ უფლის სახელით ცოდვას? რა არ არის თქვენში დანაშაული, თქვენს ქმედებაში დანაშაული? ვინაგებს დღეს ამაზე პასუხს, რომ დაცემული არის საქართველოში სულიერი სიწმინდე? ჩვენ თუ გვინდა რომ მობრუნდეს რამე, მეორე რუისურბნისი უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. ისე უნდა მოექცეთ, როგორც ვახტანგმა მოექცა, ქუსლები უნდა დაჭრა ბარე ორ ვირთხას. თორე ხატმე ბრძოლეებთან, დავით უსუფაშვილებთან, თინახი დაშელებთან, ბერძენიშვილებთან, ძმებთან, ლევანასთან და დათოიასთან, რა უნდა ილაპარაკო, როცა ესენი ერთნი არიან? ავტორიტეტი არის ახალი სარწმუნოება ქვეყანაში, ბიძინა ივანიშვილოგია. გაუკეთეთ ჩარავანდედი თავზე ქართული ოცნების სიმბოლოთი უკან და ვინც ეთაყვანება ამ კერპს, ჭორვილელ კერპს, ამ დედაატირებულს, აი მას ექნება წყალობა ამ მედროვეობის ჯამს. და დანარჩენი განწირულია თუ შიმშილისთვის, თუ სოციალური უბედურებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამა იმის იმედი უნდა ჰქონდეს, კაც ნათქვამი როა რა, მაგრამ ღმერთი არ გაწირავს კაცსა შენგან განაწირსაო. თქვენგან გაწირულია ქართველი ერი, მოსროლილია, განადგურებულია. მე რაღაც აქ სიტყვებს კი არ ვეძებ, რომ ამ ყველაფერში ჩავაკვეხო და რაღაცნაირი ვიღაცას ზეგავლენა მოვახდინო. ფაქტია ეს, მწარე ფაქტია. თქვენ გინდოდათ საპატრიარქო ხელისუფლების შემოღება ქვეყანაში, რო თქვენი ძალაუფლება გაზრდილიყო, თქვენ გაღრწნილებო. და ეს ხელისუფლება მიცის, მაგრამ გარიგებულები თქვენთან იყოფთ ამ ძალაუფლებას ხალხზე და ბიუჯეტზე. და ცდილობთ მე ეს ყველაფერი სხვანაირად შეფუთოთ და შეაპაროთ საზოგადოებას და ხალხს. დაწყებული გაიჩინეთ თქვენი ხელისბიჭები და თამაშობთ უშიშროების თამაშებს ამ მორგოშიებთან, ამ ბექავარდოსანიძეებთან, ამ მინეტ ნინულებთან, ვიღაცეებთან.
ვიღაცა მეტყვის შენ ასე რო ახსენ მე შეხება მქონია ამხახთან კაცო და ვიცი ვინ არიან საპატრიარქოში ოფიციალურად შეშვებული იყო პედერასტი ბექავარდოსანიძე დღეს გამოდის და ერთ-ერთი გამშუქებელი მისი გამოდის და იმას იძახის რომ თურმე ბექას კარი აუჭედეს იქ ესენი ყველაფერი არის დადგმული თეატრები სიმახინჯია ეს ამას ნდობა და პატივისცემა არ შეიძლება კონდეს ხალხო ეს არის ძალიან მძიმე ეტაპი ქართველი არის საბოლოო განადგურების ყველა ეტაპი დამუშავებულია იდეოლოგიური განათლება მომსპარია აბსოლუტურად ქვეყანაში მორალი მომსპარია და ეხლა მიადგნენ საბოლოო დასამარება მიდის ქართული მართმადიდებლური სარწმუნოების ეგენი ეკლესიას ვერ ასოდეს ვერ დაასამარებენ უფლის ეკლესია არის ზეცაში და ჩვენ გვაქვს ქვემოთ ტაძარი და ამ ტაძრებში შეიტანეს სიბილწე მე რა სიტყვები უნდა მოვძებნო მთელი ამ ხნის განმავლობაში ამდენი წელიწადია ამ ეროვნულ საქმეებთან მაგ შეხება და ვცხოვრობ ამითი ფაქტიურად ეს გახდა ჩემი ბედი და ჩემი ოჯახის ბედი და მე არ მინახია არც ერთ ეტაპზე პატიოსანი მხვდელი გამოსულიყოს და ეთქვას ხმამაღლა საჯარო თორე ისე იცოცხლე პირადში კი ძალიან ბევრი რამე ვიცი და ბევრი გარდაცვლილია მათ შორის ძალიან ახლოს მყოფნი ამ ღადართან რასაც საპატრიარქოს სიბინძურე ქვია და არ მინახია რომ ხმამაღლა ეთქვას ერი ჩვენი იღუპება განცხრომაში მყოფები ახალ-ახალ მანქანებზე დამჯდრები ნაძირალები მრევლს ატყუებენ ღმერთის სახელით ვაჭრობენ ღმერთის სახელით და როგორ შეიძლება ეს ჩვენ მივიღოთ მისაღებად როგორ შეიძლება ამას თაყვანი ვცეთ ეს ხო დაახლოებით ზუსტად იგივე ფორმა არის თანაზიარების სატანასთან როგორც აფურთხო ხაც როგორც გააკეთა ამ საზიზღარმა არსება ესა თქვენ გგონიათ მარტო პროტესტის ფორმა არის გამოხატული ამ დებილი ქალისგან ვინც ეს ჩაიდინა არა ეს არის ზუსტად იმითო გაკეთებული რომ მერე გამოვიდეს საპატრიარქო და განცხადება გააკეთოს ამაზე რომ აი ირიბად თქვას რომ ჩვენ შეგვეშალა და ესე იგი ეკლესია შეცდომებით ხდება ოფიციალურად გააუკეთეს ამას რეზოლუცია ამ თავიან საკუთარ დანაშაულს და ვის წისკვილზე ასხამენ ესენი წყალს ვის აბარებენ ესენი აღსარებას სოროსის ვირთხებს ხალხო სააკაშვილი იყო და როცა უნდა და ილია მეორეს ისე უწერდა ეპისტოლებს დააძლევდა ივანიშვილია და ისე უნდა როგორც თვითონ აკეთებს სხვადასხვა მიმართულებებია ქვეყანაში დაქცეულია ყველაფერი მთელი ამ ხნის განმავლობაში ახლა ერთი მღვდელი ვერ გამოვიდა წესიერ და ვერ თქვა თავისი აზრი რეალური აზრი ვერ თქვა იმიტომ რომ დაშინებულები არიან ეს პოპულარული მამაუები ესენი არიან ჩვეულებრივი პროპაგანდონები ძალაუფლების მოყვარული თხები მე არ ვიცი მე არ მჯერა რომ ეს მოვაჭრეები უფლის მადლით მირონით უფლის სასწაულებით ნათლობაზე და ჯვრისწერაზე როგორც მგელი დაეტაკება ცხვარს ისე რო არიან დაეტაკებული ამ გაჭირვებულ და აქცეულ მოსახლეობას სადაც შობადობა არა ხალხო უკვე მიცვალებულების რაოდენობა შობადობას აღემატება ქვეყანაში ეს არის რეალობა ვიღაცა ემიგრაციას კიდე ართული საზოგადოებად და კარგული ხალხი ვართ ჩვენ და ფიქრობენ რომ აი ათი ამათი დედა ვატირე არანაირ სტატისტიკაში არ შევდივართ გარდა იმისა თუ ვინმეს ფულს არ უგზავნი სამშობლოში თავის გადასარჩენად წარტმეული გვაქვს ხმის მიცემის უფლება სახელმწიფოსთან თანაზიარების უფლება ახლა ეკლესიას წაგვართვეს ტაძარი მაპატიეთ ეკლესია როგორც თქვი ზეცაშია უფალთა მთელი ამ ხნის განმავლობაში მთელი ამ ხნის განმავლობაში უყურებ ამათ პოპულისტ წვერებიან თხებს დაშინებულებს დაინტრიგებულია დღეს საქართველოს საპატრიარქო უცხო ქვეყნის სადაზვერვო ბიუროებიდან არა ძალიან შორეულიდან არა იქვე საზღვრებთან ახლოს მყოფი აგერ თურქეთიდან და ასე შემდეგ კიდე ბევრიდან და ვისაც პირდაპირ უკმევენ და სადაც არიან გაზრდილი იმ ქვეყანას საერთოდ არ ვახსენებ ყველა მიცის ეს ყველაფერი და დამიდგნენ აქ და კანონიკას განიხილავენ და ეს ის წმინდანია და ესე წმინდანია და
მიდის შეურაცხყოფა, ეს მოტივად გამოყენებული აწეული ბურთი, რომელიც გააკეთა ამ ნატაია ფერაძემ და ჯაღმაიძემ, მიდის ამაზე, ვისაც არ ეზარება ყველას ურტყამს ზევიდან. სარწმუნოება და რა, ერი მამული სარწმუნოება, მეტი რაღა დარჩა, ხო? ერი აღარ არის. ნახევარი გაყრილია, ნახევარი შიმშილით ყდება, ნახევარი გაქცევას ფიქრობს კიდე, როგორ გადაძვრეს ჩერეს მექსიკის გავლით ამერიკაში. ამაზე ახლა დღეს თავარი ოცნება, ეს არ თავარი გამოწვევა ქვეყანაში. სარწმუნოება რა დღეშია უყურებ და ენა სად არის? ენა სად არის? ქართული ენა სად არის? პარლამენტის წევრები იყენებენ სიტყვებს ლუზერები და ვინერები და არ ვიცი კიდე, მე ვერ ვერკვი ამ ტერმინოლოგიაში, კარგად არ ფლობ სამწუხაროდ ინგლისურ ენას. მარა იმდენ ენას საკმაოდ ვფლობ, რომ მესმოდეს ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ რა ხდება. ესენი დაკავებულები არიან საკუთარი მშობლიური ენის შეურაცხყოფით ტრიბუნებიდან, რელიგიის დაცემით და მოსპობით და განადგურებით, და სახელმწიფო არ არსებობს, ეს არსებობს რაღაცა კონგლომერატი, რაღაცა ანკლავი პოლიტიკური და მიდის დიდი ვაჭრობა, როგორც აი უფლის კვართი გაიყვეს, დაჭრეს ესე ჩვეულებრივ, აი ესე ისე ჭრიან საქართველოს. ყოველ დღე ვისაც არ ეზარება და როცა დგება 4 წელიწადში 1 წელიწადი, აი იმ წელიწადს ხდება აქტიურობა და ბრძოლა ამათ შორის. და რაც ვინც მეც გამოუშვებს სისხლს გასაცოდავებული ერიდან და ვინც მეც პროვოკაციას გააკეთებს იმის თვალში, ვინც უკვეთავს საქართველოში მუსიკას, ის იმარჯვებს ბოლოს. აი ეს მინდოდა მეთქვა. გამოდით ახლა ვინც ახართ მაგ და დაიწყეთ გინება სიმართლის, რომ სიმართლე თითქოს დანაშაული იყოს. თქვენ ხო წლების მანძილზე ბიჭო ცდილობდით იმას, რომ სიმართლე როგორც დანაშაული ისე შეგეფუთათ. წლების მანძილზე თქვენ აკეთებდით ამას. წლების მანძილზე თქვენ ებრძოდით სიმართლეს. მართლმადიდებლური რელიგიის არსი იმაში კი არ მდგომარეობს, მხოლოდ ამათ გადმოგდებულზე უკრატაში. მართლმადიდებლური რელიგიის აზრი მდგომარეობს შეგნებაში, ჭეშმარიტების და გათავისებაში და მსახურებაში. ეს ასე არ არის რა, როგორც თქვენ გინდათ და თქვენ რომ გსურთ რომ იყოს. მიდი თავი დაუკარი, თავზე ხელი დაგადო, ჯვარი გადაგწერა, შუბზე მირონი წაგისვა. ეს არის მხარე იმ მთლიან მსახურებაში უფალთან, როდესაც შენ ჭეშმარიტებას იცავ, რომელიც შენ მოზიარე ხარ შენი რწმენის და შენი რელიგიის. თუ მთავარი არსი აკლია შენ ქმედებას, ხო? თან შენ ყველაფერი უკვე მსახურება კი არა, რიტუალი ხდება. და რიტუალს ასრულებენ სატანისტებიც. მე არ ვადარებ ცუდად არაფერს, მე უბრალოდ გეუბნებით იმას, რომ თქვენ ერთი სახით აკეთებთ სხვას და მეორე სახით აკეთებთ სულ სხვას. მე არ ვიცი, მე ჩემი შეხედულებაა ესეთი, რომ თუ ჩვენ ქვეყანაში გადასარჩენი არის სარწმუნოება, მაშინ ეგენი ყველა არის გამოსაყრელი იქედან. წვერები აქვთ დასაპარსი და ეთყობა გამოქვაბულებში განდეგილებათ უნდა ვეძებოთ ბერ მონაზვნები, რომ ისინი მოვიდნენ საპატრიარქოს ხელისუფლებაში. და ღმერთმა ინებოს, რომ ასე მოხდეს. დარწმუნებული ვარ, რომ პატიოსნება არსებობს. რომ ისე არ გავხდეთ და ისე არ ვიქცეთ, როგორც ლოტი ეძებდა ადამიანებს სოდომში და ვერ ნახა ვერავინ. ისე არ გავუქრეთ ნეტა. ამათ გადამკიდე. ჯაღმაიძე, კიდე გეუბნები, შენ არ ახარ მხვდელი, შენ ახარ ჩვეულებრივი ავაზაკი, შენ ახარ მკვლელი, შენ ახარ ქართველი ერის მტერი და შენ ახარ კარდინალი. დღეს დღევანდელი რუხი კარდინალი, რომელიც უკვეთავს საპატრიარქოს მუსიკას შორენასთან ერთად. სიწმინდე საპატრიარქოში არ არის, საპატრიარქოში არის ციანიდი. გაგაფრთხილეთ ყველას და იცოდეთ სინამდვილეში რა ხდება. გინდათ ღმერთი? აკეთეთ ღმერთის საქმე. გინდათ ეძებოთ ღმერთი? ეძებეთ ღმერთი. დააკაკუნეთ ღმერთის სახელით, გაგიღებენ ღმერთის სახელით, მაგრამ საპატრიარქოში თუ ეძებთ ღმერთს ვერ ნახავთ, თუ დააკაკუნებთ საპატრიარქოში თქვენი კარგი გიღებენ. Come on, dude.